ორ შაბათს 19 საათზე რადიო ფორტუნა განახლებული ფორმატით წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად მოისმინეთ ბიზნესმენების წარმატების ისტორია ენდეთ ცნობილი მარკეტოლოგების და პიარის სპეციალისტების გამოცდილებას მიიღეთ რეკომენდაცია ადამიანებისგან რომლებიც თვითონ ქმნიან წარმატების ფორმულას ყოველ ორ შაბათს 19 საათზე განახლებული ფორმატით წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად შასას 19 საათი 5 წუთი შესრულდა საქართველოში დროა წარმატების ფორმულა ჩაეშვას მორიგი გადაცემა და мотиваცია რომელიც დიდი ხნის განმავლობაში გაგყვება დაწუნებული ვარ სტუმრის ვინაობა რომელსაც ცხადია მონაცემები გვაცნობს და წარმატების ფორმულა რომელიც დადებით განწყობაზე გვაყენებს გავიგოთ სტუმრის ვინაობა და დავიწყოთ მა მოტივირებადი დიალოგი ჩი როგორ დაიბადა სტრაფო უკვე ვოკალის მიმართულებით აი ეს პერიოდი მინდა გავიხსენოთ წარმატებასთან ერთად რამდენად ბევრი ბარიერი იყო ასევე პროფესიულ გზაზე საზღვრებს გარეთ და თუნდაც საქართველოში ახსენეთ ბევრი შრომა, თუმცა აქ რომ იყო ბარიერებიც დარწმუნებული ვარ, რომელიც გადალახე მარტივად. ფორტეპიანოს წლებიდან დაწყებული, როცა ფორტეპიანოს სწავლობდი მაჭავარიანის სკოლაში, გუდანის მერვე მიკრორაიონში, არაჩვეულებრივი პედაგოგები მყავდა, მათ შემაყვარეს მუსიკა, მაგრამ უკვე მანამდე შემაყვარეს ჩემო ოჯახმა, ჩემო მშობლებმა, რომლებიც მუსიკოსები არიან თვითონ. ვოკალისკენ სტრაფა დაიბადა დაახლოებით 16 წლის რო ვიყავი, მანამდე მღეროდი ჯაზს და სოულს. მაგრამ ღეროდი მართლა 4 წლის ასაკიდან ვდებოდი ფორტეპიანოსთან უკვე 6-7 წლის ასაკში და რაღაცებს ღეროდი კრავდი, ჩემს სიმღერებს წერდი. 4 წლის ასაკიდან დაიწყეთ სტრაფო უკვე კომპოზიტორებისკენაც? კომპოზიტორებისკენ არა, კომპოზიტორს თავს ვერ დავარქმევ უბრალოდ რაღაც სიმღერებს წერდი, იმიტომ რომ მიყვარდა სიმღერა და მინდოდა მემღერა რაც შეიძლება მეტი და რა თქმა უნდა, განაპირობებს ყოფილი მან ოჯახში მესმოდა ძალიან კარგი მუსიკა ყოველთვის, ძალიან მომონებიანი მუსიკა მესმოდა და შესაბამისად მეც მიყვარდა მუსიკა, უსმენდი არაჩვეულებრივ ჯაზურ კომპოზიციებს, რა თქმა უნდა, უსმენდი ძალიან ბევრ სოულს და მღეროდი, ვაყოლებდი ხმას. ახლაც უსმენთ ჯაზს? მხოლოდ არა საოპერო მუსიკას უსმენ დღესაც, იმიტომ რომ საოპერო მუსიკის მოსმენა ჩემთვის იმდენად პროფესიულ განხრასთან არის დაკავშირებული, რომ უკვე როდესაც არ მიწევს, ამას არ ვაკეთებ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ მინდა ყურები გადავღალო. შესაბამისად სიმღერა უკვე საოპერო სიმღერა დამინტერესდა 17 წასახში და 1 წლის მომზადების, 1 წლის მომზადების მერე უკვე 18 წასახში ჩაუბარე კონსერვატორიაში. აა და ძალიან გაგვახარე ყველა, აბსოლუტურად უამრავი მაყურებელი, უამრავი ოვაცია ცხადია და თაყვანის მცემელთა ჯარი, მრავალი რიცხვი, თამამად შეგვიძლია თქვათ ესეც, კარნეგი ჰოლი, ლასკალა, კოვენტ გარდენი, ნუ ჩამოთვალე ძალიან ბევრია და უამრავი სხვა საოპერო სცენა, რამდენად დიდი ეჩვენებოდა პატარა ანიტას ხო ბავშვობა გაიხსენეთ და სწორედ ამ მიმართულებით მინდა გავაგრძელო. დედამიწა ფიქრობდით რომ პატარა იყო და შემდეგ უკვე გახდა დიდი თუ პირიქით? ჯერ დიდი იყო დედამიწა და დაკავშირებით ერთმანეთს სხვადასხვა ქვეყანას და შემდეგ უკვე გახდა პატარა თქვენი ნიჭის გაერთიანებით. იცით არასდროს არ დავფიქრებული მაგ ასპექტით დედამიწაზე ზოგადად. ფაქტია რომ პირველად რომ გავედი საქართველოდან და ჩავედი ევროპაში და ეს იყო 2007 წლის ზაფხულში, როდესაც მე ლასკალაში ჩავედი გამოცდებზე ივნისში. ფაქტია რომ ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა აბსოლუტურმა სხვა ტიპის გარემოებამ, სხვა ტიპის კულტურამ, ადამიანებმა, ზოგადად არქიტექტურამ, თუნდაც ქალაქის რომელიც ჩვენი არქიტექტურისგან ძალიან განსხვავდებოდა, ვიგრძენი თავი სხვა სამყაროში გადასროლილა და ძალიან მესიამოვნა. იცი რა ვიგულისხმიანი და რომ ბავშვობაში თუ ფიქრობდით მსოფლიოს დაპყრობაზე პოზიტიური მიმართულება ხარია თქვენი ნიჭის მიხედვით. საზღვრებს გარეთ გავალდა სწორედ აი პარიზის სცენაზე ვიმღერებდი, მილანის სცენაზე ვიმღერებ და ასე შემდეგ. ჰქონდათ ეს ჩადებული მაინც ბავშვობაში? არ მქონია, სიმართლე რომ გითხრათ, არ მქონია ჩადებული ოცნებად ის რომ წავსულიყავი საერთოდ ზოგადად სადმე და ალბათ ის ფაქტი რომ ბავშვობაში არ მქონია ჩადებული მოგზაურობა ზოგადად როგორც ასეთი განაპირობებს იმას რომ მე მცხოვრობ მაინც საქართველოში, დაბრუნებული ვარ მაინც ზოგადად 6 წლის სწავლის მერე და ყველაფრის მერე მაინც დაუბრუნდი საქართველოში მცხოვრობ ჩემს ოჯახთან ერთად. ალბათ იმან რომ ბავშვობაში არ მქონია ოცნებად მოგზაურობა განაპირობა ის რომ მე მოგზაურობ პროფესიული განხრით, ძალიან მიყვარს მოგზაურობა, რა თქმა უნდა.
მართლაც საოცრებაა მოგზაურობა და საოცრებაა ზოგადად ამ დენის სხვადასხვა ქვეყნის და ქალაქის ნახვა და კომუნიკაცია. მაგრამ ოცნებად არ მქონია. ოცნებად არასდროს არ მქონია. თავისთავად მოვიდა როგორც თავად ახსენეთ, იღბალი რომელიც მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა შრომა და ნიჭის საფუძველზე. ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ Facebook Live-ის საშუალებით ფორტუნას გვერდზე შეგიძლიათ ადენოთ არაჩვეულებრივი ანიტა რაჭველიშვილის თვალი, რომელიც ძალიან კარგად გამოიყურება როგორც ყოველთვის აღნიშნოთ ესე საქართველოს ახსენეთ და მოდით საქართველოს ვიტრიალოთ, ხო? საოპერო ხელოვნება შევაფასოთ საქართველოს შენ და რა ხდება კონსერვატორიის კედლებში დღეს ახალგაზრდა თაობის აღზრდის მიმართულებით. სამწუხაროდ ისეთ საკითხს ვეხებით, რომელიც მე ძალიან მაღელვებს. კონსერვატორია აღარ არის კონსერვატორი, რომელიც იყო. სამწუხაროდ ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. ყველანაირ ასპექტში ვამბობ, ყველა ფაკულტეტი, არა მარტო ვოკალური ფაკულტეტი, ჩვენ პედაგოგები აღარ ყავს ფაქტიურად, მე შემიძლია ძალიან ხმამაღლა ვთქვა ეს. ძალიან ცოტა პედაგოგი ყავს, რომელსაც შეუძლია ახალგაზრდა მომღერალი, ნიჭიერი მომღერალი და ხმიანი მომღერალი რაღაცა ეტაპამდე მიიყვანოს, მაგრამ ჩვენთან არის ტრადიცია, რომ მოსწავლე უნდა იყოს რატომღაც აუცილებლად ნიჭიერი პედაგოგს. არც კი აძლევენ სტუდენტებს უფლებას, რომ სხვებთანაც გაიარონ ელემენტარული კონსულტაცია რჩევის სახით და მასტერკლასებზე ხო საერთოდ არ არის საუბარი. ძალიან ბევრი სტუდენტი მოდის ჩემთან ჩივილით, რა გააკეთონ, როგორ გააგრძელონ, როგორ გადაწყვიტონ პრობლემები ვოკალური, რომელიც წესით სტუდენტურ ასაკში არ უნდა გიჩნდებოდეს საერთოდ ვოკალური პრობლემები. უნდა გქონდეს სირთულეები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სწავლობ, ვიხვეწები, დღემდე ვიხვეწები, დაუშვათ მე ამდენი წლის მერე კიდევ ვიხვეწები და კიდევ ვიხვეწებ ახალს რაღაცას, მაგრამ ბავშვები ძალიან ახალგაზრდა ასაკში უკვე ძალიან სერიოზული ხმის პრობლემებით არიან, რაც არის მათი პედაგოგების ძალიან დიდი დანაშაული. ორშაბათს 19 საათზე რადიო ფორტუნა განახლებული ფორმატით წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების ფორმულა. გვანცა ლაღიძესთან ერთად მოისმინეთ ბიზნესმენების წარმატების ისტორია, ენდეთ ცნობილი მარკეტოლოგების და პიარის სპეციალისტების გამოცდილებას, მიიღეთ რეკომენდაცია ადამიანებისგან, რომლებიც თვითონ ქმნიან წარმატების ფორმულას. ყოველ ორშაბათს 19 საათზე განახლებული ფორმატით წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად.